როგორც იქნა, და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ დავასრულე ჩემს უახლეს კურსზე მუშაობა, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნა არის დღეს თანამედროვე ბაზარზე. ამ კურსზე თქვენ ისწავლით Python-ით პროგრამირებას ნულიდან, არანაირი წინარე ცოდნა არ იქნება საჭირო კურსის გასავლელად. შემდეგ გადავალთ ხელოვნურ ინტელექტზე და ბოლო კვირებს დაუთმობთ მთლიანად ავტონომიური AI აგენტების შექმნას. კურსი არის სამთვიანი, თუმცა იყოფა ოთხ დიდ ძირითად ეტაპად, რომელსაც აი ხა თქვენ ხედავთ ეკრანზე. მე ხა ამ ეტაპს არ წავიკითხავ, უბრალოდ მეოთხე ეტაპზე გავამახვილებ ყურადღებას. აი ამ დროისთვის და ეს ხდება დაახლოებით მე-18 შეხვედრის ჩათვლით. ამ დროისთვის თქვენ შესრულებული გექნებათ 20 სხვადასხვა შინაარსის პროექტი Python-ით. აქ იქნება ჩატბოტები, თამაში, ვებ აპლიკაციები, დესკტოპ აპლიკაციები და ძალიან ბევრი რაღაცა, რითაც გაიმდიდრებთ თქვენს პირად პორტფელს და ამაღად წარუდგენთ შემდეგ დამსაქმებელს. კურსი არის მთლიანად დაფუძნებული პრაქტიკაზე. აი ნახეთ, ჩვენ კვირაში ორი შეხვედრა გვექნება და პირველი შეხვედრა დაეთმობა თეორიულ მასალას და მეორე შეხვედრაზე ამ კვირაში უკვე გავაკეთებთ ძალიან ბევრ მინი აპლიკაციას Python-ით. იგივე ეხება შემდეგ შეხვედრასაც, ჯერ თეორია და შემდეგ აი ეს მინი აპლიკაციები Python-ის დახმარებით. თუმცა ეს აპლიკაციები არ აურიოთ პროექტებში, პროექტები ცალკე დიდი ამბავი არის ეს არის სავარჯიშოები, რასაც გავაკეთებთ ჩვენ ამ პრაქტიკულ შეხვედრებზე. ნუ ანალოგიური კანონზომიერება გრძელდება სხვა კვირებშიც. ეხლა, რაც შეეხება იმას, თუ ვისთვის არის ეს კურსი. როგორც უკვე ვთქვით, ეს არის დამწყებებისთვის, უფრო სწორედ მათთვის, ვისაც არც ერთი ხაზი კოდი არასდროს დაუწერიათ ცხოვრებაში. მაგრამ აინტერესებთ პროგრამირება და აინტერესებთ ხელოვნური ინტელექტი. მაგრამ ასევე ეს არის კურსი მათთვისაც, ვისაც გარკვეული გამოცდილება უკვე აქვთ, თავისთავად Python-ით პროგრამირებაში, ან ნებისმიერ სხვა ენაში, მაგრამ სჭირდებათ მეტი ვარჯიში, მეტი რეალურ პროექტზე მუშაობა და რაც მთავარია აინტერესებთ ხელოვნური ინტელექტი და AI აგენტების შექმნა. ეს კურსი არის ეხლა საუკეთესო ფასად, დაახლოებით 5 დღეში მისი ფასი გაიზრდება, ამიტომ შეგეძლიათ რომ გაიაროთ რეგისტრაცია დღესვე. ყველაფერი არის კომენტარებში. კურსი იწყება 4 დეკემბერს და რაც ყველაზე მთავარია, რომელიც არ მithქვამს, თქვენ აიღებთ კურსის ბოლოს ჰარვარდის ოფიციალურ სერტიფიკატს და ასევე Scale-up-ის ორენოვან სერტიფიკატს.